მოგესალმებით. Am videoში ვისაუბრებთ ტყუპებისა და კირჩხების სასიყვარულო თავსებადობაზე. Სასიყვარულო თავსებადობა 88%. Როდესაც ტყუპები და კირჩხები ერთად არიან სასიყვარულო ურთიერთობაში, ეს შეიძლება საკმაოდ ცნობის მოყვარე ურთიერთობა იყოს. Კირჩხები სახლისა და კერის ნიშანია, ტყუპები კი თავგადასავლებისა და სიახლეების მაძიებელი. Კირჩხებისთვის მნიშვნელოვანია საშინაო ცხოვრების ხარისხი და ტყუპმა შეიძლება გაუფუჭოს ეს კომფორტი კირჩხებს. ტყუპები არის ნიშანი, რომელსაც აქვს შესანიშნავი კომუნიკაციის სტატისტიკა თითქმის ყველა ნიშანთან. მეორეს მხრივ, კირჩხები შეიძლება თავიდან იყოს ცოტა მორცხვი. ტყუპები კირჩხების კომუნიკაციის თავსებადობა შეიძლება იყოს რბილი და უხეშიც. კირჩხები ასევე აფასებს ნდობას და დარწმუნებულია, რომ მათი პარტნიორიც ასეთია. Კირჩხები არ არის ისეთი ექსტრავერტული ნიშანი, როგორც ტყუპები. Თუ ტყუპები კირჩხების კომუნიკაცია გულწრფელი იქნება, წყვილი შედგება, თუმცა ამას საკმაოდ დასჭირდება მუშაობა. Თუ ტყუპები უბრალოდ დაარწმუნებენ კირჩხებს, რომ მოყვართ და აფასებენ, ტყუპები კირჩხები წყვილისთვის ყველაფერი შეუფერხებლად წავა. Თუ მოგეწონა ვიდეო და ალაიქე და გაუზიარე შენს მეგობრებს.